Da, este treaba tuara prezidenti misi impeachmenti șesahep motxonis ganxeluas. Pasuhi arts media saxta, mimartuis miuhedavat arts san konstitucio sasamartlos. Kartuli otsnebis tsarmadgineve ki Batumshi arian. Pentru a se amarta supa, suhebs prezidentul ma Belgiis mepes misterar om Europalia sa cartelul sine inaugurație sim tavro bisuaris da impeachmenti șesahep danishnulis xdomis gamo verda esreba. Nino Arguliani guirteba Batumidan. Hatia Sakartvelos politikis istoriaši da sakonstitucio sasamartlos istoriaši pirvelat khvalidan konstitucis damtsveli mosamartleebi prezidentis impeachmentis sakmis ganxelvas iqeben prezidenti daesreba tu ara am sxtomas am dromde am kitkhvaze pasuxi ar gvoqs tumtsa dges sasamartlos taumjdomarem tkva rom im shemtkhovashi tuki plenumi chatvlis rom prezidentis garashe sxtoma srulqopili ar ikneba aset shemtkhovashi sasamartlos saome zurabishul კიდევ ერთხელ დაიბარებს და ამ შემთხვევაში პრეზიდენტს ჩამოსვლა უკვე ბათუმში მოუწევს. Მანამდე კი ვიცით რომ კონსტიტუციური წარდგინებაზე ხელმომწერი 80 დეპუტატი ამ წარდგინებით ამბობს რომ საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის უზენაეს კანონს უხეშად და მიზანმიმართულად არღვევს რაც შეეხება წარმდგენებს უკვე ვიცით რომ ხვალს ხტომას დაესწრებიან ირაკლი კობახიძე ანრი ოხანაშვილი მიხეილ სარჯოვაძე გიორგი კახიანი და თენგიზ შარმანაშვილი სწორედ ისინი შეეცდებიან რომ სასამართლოს დაუმტკიცონ რომ საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის კონსტიტუციის ჩარჩოებიდან გასულია. Საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები პრეზიდენტს ბათუმში ელოდებიან. Საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო ხტომის გამართვამდე 15 საათით ადრეც კი უცნობია, მივა თუ არა სალომე ზურაბიშვილი ქვეყნის უმაღლეს სასამართლოში. Პრეზიდენტის ადმინისტრაციას მედიისთვის პასუხი ამ დრომდე არ აქვს. Მოსამართლე მერაბ ტურავა ჟურნალისტებთან ამბობს, რომ ხტომაზე პრეზიდენტის დასწრება სავალდებულოა. Თუ ზურაბიშვილი ბათუმში არჩევა და თუ მისი წარმომადგენელი სასამართლოს დამაკმაყოფილება ყოფილებელ პასუხებს ვერ გასცემს, პრეზიდენტი სასამართლოში შესაძლოა განმეორებითაც დაიბარონ. Თუ არ დაესწრება ჩვენ ადგილზე თათბირით გადავწყვეტ თუ როგორ მოიქცევით, მას ამ შემთხვევაში ალბათ ეყოლება წარმომადგენელი, მაგრამ სასამართლომ უნდა დაადგინოს ადგილზე თუ რამდენად სრულყოფილი იქნება სასამართლო განხილვა საქართველოს პრეზიდენტის მონაწილეობის გარეშე, რამე თუ არის საკითხები კონსტიტუციასთან მიმართებაში, რომელზეც პასუხები შეიძლება მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტს ჰქონდეს. Ხვალინდელ ხტომას სრული შემადგენლობით დაესწრებიან საკონსტიტუციო წარდგინების ავტორები. Მართულ პარტიას სასამართლოს გადაწყვეტილებაზე პოზიტიური მოლოდინი აქვს, რადგან როგორც ირაკლი კობახიძე ამბობს, წარდგინების საკითხი იურიდიული ფაკულტეტის პირველი კურსის პირველი ლექციის კაზუსია. Ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით, მათ შორის შეუთანხმებელი ვიზიტებით პრეზიდენტი ქვეყნის უზენაეს კანონს შეგნებულად არღვევს და ასე ევროპული მომავლის საბოტაჟს ეწევა. Europolii mamalii sabotaj, ახორციელებს Salome Zurabishvili, radicalul opozițiastan, ერთად, ის პირდაპირ აცხადებს, რომ საქართველოს არ ეკუთვნის კანდიდატის სტატუსი, რომ მხოლოდ ფორმალურად სრულდება ევროკავშირის მოთხოვნები. Მათ შორის მისი მხრიდან კონსტიტუციის უხეში დარღვევაც არის ამ საბოტაჟის მორიგი. Istoriul procesis țin, opoziția s-a samartlos discreditații zgza sirceus. Heli suplebis oponente bi amtkice benrom s-a samartlos gadec codileba cartului oțnebis politicuri nebis identuri ikneba. Молодини мисром საკონსტიტუციო სასამართლო გამოიჩენს დამოუკიდებლობას არ მაქვს გამომდინარე კიდან რომ ყველა სასამართლოს ინსტანცია ივანიშვილს პოლიტიკურ დაქვემდებარებაში ხავს. საკონსტიტუციო სასამართლოს არ ვიცი ეყოფა თუ არა გამბედაობა არ გონია. Იქ ისეთი ადამიანები არ ეხა მანანა კობახიძე ქართული ოცნების პარტიის დამფუძნებელი თავმჯდომარე იყო მე მგონი პირველი საერთოდ და რატომ იღებს ქართული ოცნებისგან განსხვავებულ გადაწყვეტილებას? Სამწუხაროდ მე არა ვარ დიდი მოლოდინებით განსხვავებული, რომ ჩვენს რომელიმე სასამართლოს შეუძლია ამდენი მართველი ძალის ლიდერს რო დაინახავს დარბაში, მათ ნებას წინამდებობა გაუწიოს. Prezidentis bolodroindel politikas martveli partiistvis araperi aks saerto kveqnis evropul momavalze zrunvastan. Metits dges vitsepremierma isits kitkva rom Salome Zurabishvili saertashoriso asparezze didi khania kveqnis interesebs aritsavs. Pirveli ganomdebeli prezidentis mkhridan konstitutsiis dargvevis sajaro aghiarebaze saubrobs. Prezidentmas chotakhnis tsin aghiara sakutar intervyushi rom mis upleamotsilebis garashe imqopeboda Litvashi. Să zgâlim auzi că bus mi se mulțumesc.
interviuși mi-au un interviu și am usat. Ți tonat ați nobilit? Săcarul președinte își a hâmpit post interesul de dihani arit sau sărteșori sau asparze. Săcarul președinte ce ni Europoli momaulistuis armușaob sărteșori sau asparze. Qualindeli sasamartlos xtoma impeachmentis proceduris nazilia. Sakonstitutsio tsardginebis avtorebi sakartvelos prezidents konstitutsiis darqvevashi adanashauleben. Sakme Salome Zurabishvilis mtavrobastan sheutakhmebel saertashoriso vizitebs ekheba. Aseti bolo periodchi mravlat iqo.